ამჯერად თეატრი ემზადება პრემიერისთვის, პრემიერა ჩიკაგო, რომლის ოფიციალური ლიცენზია წესკვილი ჯგუფმა შეიძინა და რაც ჩვენს მყარ გარანტიას გვაძლევს იმისათვის, რომ რაღაცას მეუბნებიან, თან მოვისმენ. ეკრანზე აი ამაზე ვსაუბრობ ზუსტად, დიახ, ამაზე ვსაუბრობ ზუსტად და ხო, ლიცენზია ოფიციალური, რაც გვაძლევს იმის გარანტიას და საშუალებას, რომ ჩვენ ზუსტად აი მუსიკის ქარგაში ჩავეტიოთ, რაც არის ჩიკაგოს მთავარი ქარგა, ასევე დრამატურგიულათაც და ნუ ქორეოგრაფია და თლიანად შოუ, რომელიც ეკუთვნის და რომელიც შექმნა ისეთმა ლეგენდარულმა რეჟისორმა, როგორც იყო ბობ ფოსი. და რომელიც უკვე აგერ 57 წელია თითქმის დგას ბროდვეის სცენაზე და უწარმატებულესი შოუ გახლავთ. დღეს უკვე საქართველოს ამ რუკის ნაწილში გაჩდება, რასაც ქვია ჩიკაგოს რუკა მსოფლიოში და საქართველოს აინთება და იმ 32 მილიონზე მეტ ადამიანთა რიცხვს შეემატება. ქართველები შევემატებით. კითხვა მაქვს მას. ლიცენზია ავიღეთ, მუსიკა გამოვიყენეთ, ორიგინალი, ხო, რაც არის დრამატურგია, ყველაფერი და ქართულად შესრულებაზე და ბატონი გიორგი ტორიაშვილი რო თავისებურად გამს რაღაცა ცეკვებს, აი ეგ როგორ არის ლიცენზია? აი ეგ როგორ არის, გეტყვი? ეხლა ჯერ ერთი, ყველა ვინც იძენს ლიცენზიას თავისთავად ეს არის წარდგენა თავარი, რო ის ითარგმება და კეთდება იმენა ორიგინალურ ენაზე, სადაც ხდება ქვეყანაში. ანუ ეს იქნება საფრანგეთი, ბრაზილია, ესპანეთი და ასე შემდეგ, ყველგან მემის, ხო, ანუ ამ ენაზე იმართება. ამ შემთხვევაში ჩვენც წარდგენის შემთხვევაში წარვადგინეთ ის შემოქმედებით ჯგუფი, ვინც ვიყავით აქ ჩართულები და მოგცეს ამის უფლება და ნუ ამის გარანტიას კიდევ იმის, რომ დედენიდან ჩვენ სიუჟეტი სწორად გადმოვთარგმნეთ თეატრიშიც და სოსოყიფშიც მოგვეხმარნენ, ის რომ ტექსტები, რასაც ქვია სასიმღერო და სასიმღერო ტექსტი აქ ნიშნავს იმას, რომ ეს არის დრამატურგიული ქარგა. დრამატურგიული ქარგა და ის სიტყვა ზუსტად ისე უნდა იყოს გადმოტანილი, რომ აზრი არ დავკარგოთ რაზე მღერით და რას თამაშობთ. აქედან გამომდინარე ირინა სანიკიძე, რომელიც გახდა ჩართული ამ ბავში. 100% დაწმუნებულები ვართ, ტექსტი იქნება იდეალური. კი ბატონო, ნუ ქორეოგრაფია გიორგი ტორიაშვილის, როგორც გითხარით. ქორეოგრაფია 100% დაწმუნებული. ნუ ალბათ თვითონაც სიტყვის სამუშაო პროცესი, მაგრამ ჩვენ ყველა ვარიანტში მაინც ეს იქნება ჩვენი შოუ, გამომდინარე იქიდან, რომ აქ არტისტებიდან, ქორეოგრაფიდან, ყველა თამუნადან გამომდინარე ყველაფერი მაინც ჩვენ გვინდოდა, რაღაცა ჩვენი ხელწერა ყოფილიყო ამ ყველაფერში და ნახოთ როგორი სიმბიოზი გამოგვივა. ეს გამეორდები რა და ბევრჯერ მითქოს ეგ და თეატრში, ხო, რაც მინახავს აქამდე, ისეთი ადამიანები მუშაობენ პროექტებზე, რომ არ შეიძლება რომ ცუდი იყოს. საპასუხისმგებლო რომ ის საშილოთ კი. აი უბედნიერესი ადამიანი ვარ, აი ამ არაჩვეულებრივ ნაწარმოებთან რომ მომიწია შეხება, ეს არ იყო ისე შეხება, ვეხებოდი მანამდე, სანამ აი ეს ნანახი გქონდა, მოსმენილი გქონდა, მაგრამ ახლა უკვე რაღაცა სიღრმეებში მომიწია უფრო ჩახედვა. და მართლა ძალიან დიდი სიამოვნება განვიცადე ამ პერიოდში და დღემდე ასე მომყვება და მე მგონი ძალიან დიდხანს გამყვება ეს პროცესი და მით უმეტეს რომ ისეთ პროფესიონალებთან მიწევს მუშაობა, როგორიც არის ჩვენი მარიკო, ჩვენი ანა და რა ვიცი, ყოჩა ხანა. დანარჩენებზე აღარაფერს აღარ ვა, აი მარია მიჩანს ეკრანზე, რომელიც თავის საქმის პროფესიონალები არიან ყველა და ჩემთვის იყო ეს ძალიან აი ბედნიერი წუთები, დღეები, თვეები, რომელზეც აი მართლა სულით და გულით ვმუშაობ. მე არ შემიძლია არ აღნიშნო გუნდის რაღაც მინდა მოყვანო. როცა მღერის გუნდი და ბევრ ხმაშია ეს ყველაფერი, ძალიან რთულია მიაღწიო იმ ბალანს, რა ბალანსამდეც მიგუყანა თამამ. ეს მართლა ურთულესია. ძირითადად შემთხვევაში ხდება ისე, რომ იწერება ან შემდეგ რაღაცა მერე ედება, ცოცხლად შესრულებული გუნდი თან ცეკვით. ხო, ურთულესია, ხო, რა გითამაშია? აი პრინციპიალური, ანუ ჩვენი პოზიცია იყო. ხო, ეს რომ ჩავწეროთ რა. ხო, იყოს ცოცხალი, მართალი ხარ. იყოს ცოცხალი, საერთო სხვა ენერგეტიკას ბადებს ის სცენაზე და დამერწმუნებიან ახლა უკვე ჩემი მეგობრები და კოლეგები იმაში, რომ
ხო, აი რაღაცა იქნება ეს ბექები რაღაცნაირად იქნება, მაგრამ არა, ცოტაც არა, არც ერთი ფრაზა, არც ერთი რეპლიკა არ არის. უცი არ არის ფონოგრაფი. და კი, ამიტომ მაყურებელი ამას გრძნობს, ეხა სხვა ენერგია მოდის, სხვანაირად ისმინება და ხო, ის ცოცხალი ხო რაღაცა ნახევარი ნოტი სადღაც გაგეპაროთ. არის ის, ამიტომ რომ სხვანაირი ენერგია. აი, განწყობაში. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და მაყურებელს წუმრებს, ვინც მოგზანდება. ჩვენ სპექტაკლზე. იცი რა, ხო დიდი პასუხისმგებლობა ალბათ როგორც ქორეოგრაფისთვის, როგორც ჩემთვის მსახიობისთვის, რეჟისორისთვის, მუსიკალურ ხო ყველასთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. შემ შემთხვევაში რა შეეჭიდე და როგორ შეეჭიდე? რა შეეჭიდე და ხა მეც მაინტერესებს და ალბათ მაყურებელსაც საინტერესებს, რადგან ლიცენზირებულია ეს ყველაფერი, კოპირება უნდა გააკეთო ქორეოგრაფიის თუ შენი რაღაცა ეძიჩება? იცი რა, რამდენადაც ვიცი უნდა იყოს კი, მაგრამ მე მაინც ფიქრობ რო რაღაცა ჩვენ ზუსტი კოპირების ეს არა გვაქვს ჩვენ. არა, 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 არა. ჩვენ პირდაპირ ვიტყვი რომ ჩვენ არ შეგვიძენია არც ქორეოგრაფის, არც რეჟისურის და არც სხვა ლიცენზიები, ჩვენ მუსიკა. კი, უბრალოდ კარგა არსებობს მნიშვნელოვანი, რასაც არ უნდა გაცდე, იმიტომ რომ გაძლევს ბიცკს, იმპულსებს გაძლევს დრამატურგიასთან ერთად. ერთად არის ეს ყველაფერი იმდენად კარგად შეკრული. დანარჩენი უკვე არის მისი ოსტატობა. შუმათ ტელეფონით გადაღებული რაღაცა ფრაგმენტები მოკარი თვალი შემთხვევით ძალიან აბსოლუტურად საიდან მოხდა არ ვიცი და ჩიკაგო ძალიან კარგად ვიცი, ძალიან კარგად ვიცნობ ამ მიუზიკს, ის შე ძალიან კარგად და მე მაინც აღმოვაჩინე ტორიკასეული ქორეოგრაფია. ეგ არის რომ რაღაცები ხო შევმატეთ ჩვენ ამ სპექტაკლს რომ ყოფილიყო ჩვენი ხელწერა და რაღაც ჩვენი ბური ვერსიას ვარიანტიც რომ ყოფილიყო, იმიტომ რომ ისედაც ჩარჩოში ხარ, ანუ ამას ვერ გაიქცევი, ამ მდგომარეობას, ამ ქორეოგრაფიას, რაც არის, ამ სტილს ვერ გაიქცევი. უბრალოდ ხო, არც უნდა გაიქცე, რა თქმა უნდა, ეს უნდა, ეს არის მთელი სილამაზე და ხიბლი ამ ყველაფრის. უბრალოდ ჩვენ მაინც ჩვენებური რაღაცეები იქ ჩავაბეთეთ. მაინც რომ ორიგინალურები ვიყოთ, აბა რა. და რაში ძალიან მეხმარებიან ჩვენი არტისტები, არ ვიცი, ძალიან პროფესიონალები ხართ. აი ნამდვილად და თამუნოსი არ იყოს, აი მართლა ბედნიერი ვარ, რომ ესეთ ხალხთან მიწევს მუშაობა. ძალიან დიდი მადლობა, არ ვიცი, სხვილი ჯგუფს, არკს, ზალიკოს, რა თქმა უნდა და ძალიან მადლიერი ვარ, რომ ესეთ ხალხთან მუშაობ და ესეთ პროექტზე მუშაობ. და ამხელა გამოცდილებაა და გამოცდილება არის ყველასთვის პრინციპში. მარიკო, არ გაინტერესებს მარიკოსთვის რა ხდება, ახალი გამოცდილება ამ სახიო? იცი როგორი პარტნიორია? კარგი ეხლა. დასლაპარაკო. ძნელია. დიდი დავეთანხმები. ანუ გოგოები მოემზადებიან, იგეგმება თუ არა და არის გეგმაში საერთოდ თუ არა, მაგალითად მამამია, რომელიც ძალიან შეუყვარდა ხალხს და ძალიან კარგი სანახაობა, მართლა ძალიან მისი ამოვნე მეც. ჩიკაგო იგივე, თეატრიდან ხო არაპირებთ გამოტანას და უფრო ფართო აუდიტორია, მაგალითად დიდ საკონცერტო დარბაზში, ან სამე ქუჩაში უზარმაზარ ტერიტორიაზე, არ ვიცი. არა, ნუ როგორც იცით ხა, როგორც мама მია და უშათი მუშავა ჩვენთან თეატრში და მე ზაფხულში ჩვენ გავიტანეთ რეგიონებში, თავისთავად ასეთ გატანას ყველა ვარიანტში იქნება ჩიკაგოსიც, მაგრამ არა სხვა სტეიჯებზე, ასე ვთქვათ, თუ გავალთ რეგიონში, გავალთ, ეს იქნება ჩვენი ასე ვთქვათ მისულა რეგიონთან. თბილისში ჩვენ სცენა გვაქვს, ჩვენი საკუთარი, სადაც ეს ყველაფერი მუშაობს. ნუ ჩავდექით რიგში, მივედით თეატრში.